ინტერნეტ აუქციონზე მიმდინარე კვირას წარმოგიდგენთ ავტომობილ მდედერს. ეს არის ML 320. საწყისი ღირებულება შეადგენს 5500 ლარს, გამოშვების წელია 2000. მისი საბაზრო ღირებულება შეადგენს 15000 ლარს. ამ რიგად მომხმარებლებს შეუძლიათ დაზოგონ 9500 ლარი. წარმოგიდგენთ იჯარას. ეს არის ქალაქ თბილისში, ალექსიძის ქუჩაზე. 244 კვადრატული მეტრის ფართი. საწყისი ფასია ერთ კვადრატულ მეტრზე 5 ლარი და 30 თეთრი. ასევე წარმოგიდგენთ კომერციულ ფართს. ეს მდებარეობს ქალაქ თბილისში, დიღმის მასივში. ეს არის 18 კვადრატული მეტრის მაღაზია, რომლის ღირებულება შეადგენს 5500 ლარს. საბაზრო ფასი ამგვარი მაღაზიის შეიძლება შეკვდათ 12000 ლარად. ამრიგად შეგიძლიათ დაზოგოთ 6500 ლარი. სამინისტროს.